განაჩენ სამება თბილისის ისტორიულ უბნებში მიმდინარე მშენებლობები ქალაქის არქიტექტურულ კონტექსტს ამ თემაზე კულტურის სამინისტროში 4 შაბათს მრგვალ მაგიდასთან იმსჯელებენ. დღეს კი გურამ ოდიშარიას მოადგილებმა სპეციალისტებთან ერთად ქალაქის ისტორიული უბნები დაათვალიერეს. მათ დეტალურად შეისწავლეს მდგომარეობა აბანო თუბაში გუდიაშვილის მოედანზე და ეგრეთ წოდებული იმელის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე. ოდღეში მათ უნდა შეიმუშაონ ამ უბნებში მიმდინარე მშენებლობათა სამომავლო სტრატეგიული გეგმა. ცოტფილში გვაქვს წარმატებული განახლების მაგალითებიც გარკვეული უბნების, მაგრამ თუ ქუჩების, მაგრამ ეს მაგალითები შემდგომ არ იქნება გამოყენებული როგორც ასე ვთქვათ მისაბაძი, ან როგორც ნიმუში. შევესწრებით, რომ მაქსიმალურად ჩავთოთ საზოგადოება განხილვაში ამ საკითხების, რამდენად უშლის ხელს მიმდინარე ნგრევა და მოსალოდნელი მშენებლობა ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საქმე. თუ საბოლოო შეთანხმება ვერ იქნება მიღწეული, ასეთ შემთხვევაში ისევ ვიმეორებ კანონის ფარგლებში შევესწრებით, რომ გავაუქმოთ ის გადაწყვეტილებები, რომლებიც სწორედ საფრთხეს შეიძლება უქმნის კულტურულ მემკვიდრეობას. მეთოდოლოგია იქნა შერჩეული ისეთი, რომ როგორ გითხრათ, გაქრა შენობა თავიდან აშენდა ახალი каркаსით და ზევიდან დაწებდა გაჭრილი ძველი მასალა, რითიც სახლი იყო აშენებული და მოპირკეთდა. ეს ნამდვილად საქმე არ არის. რუსთაველის თეატრში საკადრო წმენდასეულდებიან რობერტ სტურუა, რომელიც თეატრში დაბრუნებას გეგმავს, სოციალური ქსელის მეშვეობით არცელებს განცხადებას და ეგრეთ წოდებულ უზურპ